მოგესალმებით. ევროკავშირისთვის არალეგალური მიგრაცია უდიდეს პრობლემად არის გადაქცეული. პროცესი, რომელიც დაიწყო ვითომ ჰუმანურ და ადამიანურ გრძნობებზე თამაშით, რეალურად ევროპელების ჩანაცვლებისა და ევროპის დემოგრაფიული სურათის შეცვლის მეთოდი აღმოჩნდა. Deep State-ის ანუ არაფორმალური ოლიგარქიული მმართველობის დაკვეთა სწორედ ეს არის. ევროკავშირი უნდა გადაიქცეს მართვად პოლიტიკურ ერთეულად. ევროპამ უნდა დაკარგოს საკუთარი კულტურულ-ისტორიული ფუნდამენტი და გაუგებარი წარმოშობის მასად უნდა იქცეს. ჩვენ ძალიან კარგად გვახსოვს ის ზედაპირული და პროპაგანდისტული განცხადებები, რომელსაც ბრიუსელის ბიუროკრატია აკეთებდა და აკეთებს არალეგალურ მიგრაციასა და ზოგადად მიგრაციასთან დაკავშირებით. გვახსოვს გერმანიის ყოფილი საგარეო საქმეთა მინისტრი ანალენა ბერბოკი, რომელმაც გერმანიაში დაბალი შობადობის მოგვარების გზად მიგრანტების შედინება დაასახელა. გვახსოვს გერმანიის ყოფილი კანცლერი ანგელა მერკელი, რომელიც მობრძანდით მიგრანტებო ლოზუნგით პირადად უწევდა პროპაგანდას არალეგალურ მიგრაციას. ძირითადად ასეთი ლოზუნგებით მაინც დასავლეთ ევროპის ქვეყნების ლიდერები გამოდიოდნენ. ანუ ის პოლიტიკოსები, ვინც დღეს ბრიუსელის ბიუროკრატიის ბირთვს წარმოადგენენ. ეს ადამიანები Deep State-ის ანუ არაფორმალური ოლიგარქიული მმართველობის მარიონეტები არიან და დაკვეთებს ასრულებენ. სოციალურ ქსელებში ბოლო თვის განმავლობაში გააქტიურდა ავსტრიის პრეზიდენტის ალექსანდერ ვან დერ ბელენის 2017 წლის დროინდელი განცხადება, რომელიც ისლამოფობიას ეხებოდა. მაშინ ვან დერ ბელენი ამბობდა, რომ ისლამოფობიასთან ბრძოლისა და სოლიდარობისთვის ყველა ქალს ჰიჯაბით უნდა ევლო. აქვე ვახსენოთ ბრიუსელის ბიუროკრატიის ერთ-ერთი მეთოდი, რომელსაც ხშირად იყენებენ მოწინააღმდეგეების გასანეიტრალებლად. ეს არის იარლიყების მიწებება. ყველას, ვისაც არალეგალური მიგრაცია არ მოსწონდა, ისლამოფობი შეარქვეს. ვინც მოსახლეობის ჩანაცვლების პროცესს ეწინააღმდეგებოდა, რასისტი უწოდეს. ვინც ევროპის კულტურულ-ისტორიულ მემკვიდრეობასა და იდენტობაზე საუბრობდა, ლიბერალური ღირებულებების არქონა დააბრალეს და დემოკრატიის მტრად გამოაცხადეს. დღევანდელი პროცესები აჩვენებს, რომ ამ მეთოდებმა შეიძლება იმუშავა, მაგრამ იმედია დროებით. ყოველი შემთხვევისთვის დღეს დასავლეთ ევროპის ქვეყნებში სწორედ ის პარტიები ლიდერობენ, ვისაც ბრიუსელის ბიუროკრატია ისლამოფობიასა და რასიზმში ადანაშაულებდა და დემოკრატიის მტრად აცხადებდა. ასე არის დიდ ბრიტანეთში ნაიჯელ ფარაჟის პარტია, რომელიც ლეიბორისტულ და კონსერვატორულ პარტიებზე უფრო რეიტინგულია. გერმანიაში პარტია ალტერნატივა გერმანიისთვის ლიდერობს. საფრანგეთში პოლიტიკური დევნის კლასიკას ვხედავთ და ყველაფერს აკეთებენ საიმისოდ, რომ მარინ ლეპენი გაანეიტრალონ. დღეს სწორედ ის ქვეყნები არიან ისლამიზაციის საფრთხის წინაშე, ვინც ყველაზე ხელგაშლილად ეგებებოდნენ არალეგალ მიგრანტებს 2015 წლის შემდეგ. მაგალითად, შვედეთში მოსახლეობის 30% მუსლიმია, ავსტრიასა და საფრანგეთში დაახლოებით 20%, იტალიაში 14%. რაც შეეხება გერმანიას, აქ მოსახლეობის დაახლოებით 25% არის მუსლიმი. მეტიც, გერმანიის ფედერალური სტატისტიკური სამსახურის მიერ გამოქვეყნებული მონაცემების თანახმად, ქვეყანაში ამჟამად მცხოვრები დაახლოებით 15 მილიონი ადამიანი გერმანულის გარდა სხვა ენაზე საუბრობს სახლში. ეს მოცემულობა აჩვენებს, რომ არალეგალი მიგრანტები ევროპის ქვეყნებში მხოლოდ და მხოლოდ უკეთესი ცხოვრებისთვის არ მიდიან. ისინი ევროპის ქვეყნებში მიდიან დომინაციის განზრახვით. არა იმიტომ, რომ ევროპულად იცხოვრონ ან ევროპული ცივილიზაცია მიიღონ, არამედ იმიტომ, რომ პირიქით მოხდეს, თავად გახდნენ უმრავლესობა. როგორ შეცვალა არალეგალურმა მიგრაციამ ევროკავშირი, ნახეთ დათა გვასალიას სიუჟეტში. დიდ ბრიტანეთში სკოლაში დანით თავდასხმაში ეჭმიტანილმა დიდება ალახს იყვირა. გერმანელი გამცილებელი მგზავრის მიერ სასტიკი თავდასხმის შედეგად გარდაიცვალა. სკოლაში დაჭრა საფრანგეთში. ხელოვნების მასწავლებლის მდგომარეობა შემაშფოთებელია 14 წლის მოზარდის თავდასხმის შემდეგ. ჰამბურგის მეტროს მკვლელი სამხრეთ სუდანელია. ჰამბურგის მეტროში მომხდარმა მკვლელობამ ლტოლვილთა შემოწმების პროცედურებთან დაკავშირებით განგაში გამოიწვია. მიგრანტთა თავდასხმა როზენჰაიმის სადგურზე. 1000-ზე მეტი ეჭმიტანილი, სულ უფრო მეტი ლტოლვილია შეიარაღებული. ლაიფციგში დანაშაულების სერიის უკან მიგრანტი ბავშვების ბანდა დგას. რომში მიგრანტების ბანდის თავდასხმის შედეგად 2 ადამიანი მძიმედ დაშავდა. ამ შემზარავ ამბებს სამი რამ აერთიანებთ. ყოველ მათგანში დამნაშავეები მიგრანტები არიან. დანაშაულის ადგილი ევროპის ქვეყნებია და დანაშაულის ჩადენის პერიოდი მხოლოდ 2 კვირას მოიცავს.
ის ევროპული დედაქალაქები, რომელთა მთავარ სავიზიტო ბარად წესრიგი და უსაფრთხოება წარმოადგენდა, იცვლება და პროცესი თითქოს შეუქცევადი გახდა. ძალადობამ და კრიმინალმა მთლიანად ევროპა მოიცვა რამდენიმე გამონაკლისის გარდა და მისი უსაფრთხოებისა და წესრიგის არქიტექტურა იმდენად მოარღვია, რომ წამყვან ევროპულ ქვეყნებშიც კი მოქალაქეებს მეტროში ჩასვლა, პარკში სეირნობა, ღია ცის ქვეშ კაფეებში ჯდომა, ბავშვების სკოლაში გაშვება ან სკოლაში გაკვეთილების ჩასატარებლად მისვლაც კი აშინებთ. ერთი კვირის წინ ლონდონში სკოლაში მკვლელობის მცდელობის ბრალდებით 13 წლის ბიჭი დააკავეს. გავრცელებული ინფორმაციით ინციდენტის დროს თავდამსხმელი ისეთ სიტყვებს იძახდა, როგორიცაა ალაჰ აკბარ, ანუ დიდება ალაჰს. მან 12 და 13 წლის თანატოლები დაჭრა. თავად კი სკოლის ყოფილი მოსწავლეა. ჩემი ბავშვები შეშინებულები არიან, ძალიან შეშინებულები. შოკირებული ვარ, რომ ასეთი რამ სკოლაში მოხდა. არც ერთ მშობელს არ სურს მსგავსი რამ მოხდეს იმ სკოლაში, სადაც ისინი საკუთარ შვილებს გზავნიან. 13 წლის დამნაშავე რამდენიმე საათის შემდეგ მკვლელობის მცდელობის ბრალდებით დააკავეს. პოლიციამ ის იმავე რაიონში მდებარე მეჩეთში იპოვა. 3 თებერვალი, საფრანგეთი, ლაგიშარდის საშუალო სკოლა. ადგილზე პოლიცია და სასწრაფო დახმარების ჯგუფები მას შემდეგ გამოჩნდნენ, რაც 60 წლის ხელოვნების მასწავლებელი საკუთარმა 14 წლის მოსწავლემ დანით მძიმედ დაჭრა. ჩემმა რამდენიმე მოსწავლემ მაშინვე მომაკითხა, რათა ჩვენი კოლეგისთვის პირველადი დახმარება გაგვეწია. როცა მივედით, ის უკვე მიწაზე იწვა. ეს არის მოსწავლე, რომელსაც ზოგიერთ გაკვეთილზე სირთულეები ჰქონდა და ხანდახან პრობლემურიც იყო. ვერასოდეს წარმოვიდგენდით, რომ ასეთი რამ აქ სანარიში მოხდებოდა. გერმანია არალეგალი მიგრანტების პრობლემის კუთხით საკმაოდ რთულ სიტუაციაშია. Deep State-ის მიერ მართული ევრობიუროკრატიის პოლიტიკით, რომელიც უკონტროლო მიგრაციას ლობირებს, გერმანია ყველაზე მეტად დაზარალდა და თითქოს მიგრანტების კრიზისმა ქვეყანაში ის ზღვარიც დიდი ხნის წინ გადალახა, როდესაც პრობლემის გამოსწორება თეორიულად მაინც შესაძლებელი იყო. ახლა კი მხოლოდ ყოველდღიურობად ქცეული დანაშაული, მზარდი კრიმინალი და შიში დარჩა. კადრში რაინალდ პლაცის მგლოვიარე თანამშრომლებს ხედავთ. მსგავსი გლოვის კადრები მთელ ევროპაში ხშირია, გერმანიაში კი განსაკუთრებით. მათი თანამშრომელი გამცილებელი მიგრანტის თავდასხმის შედეგად გარდაიცვალა. დღევანდელმა ამბავმა ჩვენზე ყველაზე იმოქმედა. საერთოდ არ არის უსაფრთხო, რომ ჩვენ სახლში დაუბრუნდებით. წარმოიდგენდა 10-15 წლის წინ გერმანელი გამცილებელი, რომ საკუთარ ქვეყანაში სამსახურში წასვლის შეეშინდებოდა უცხო ქვეყნიდან შეფარებული მიგრანტების ძალადობის გამო. ალბათ არა, თუმცა დღეს ეს უკვე ფაქტი და მოცემულობაა. თითქმის ყოველდღიურად გაყენებენ შეურაცხყოფას, გლანძღავენ. იქნება ეს დისკუსიების გამო, რომლებიც მატარებელში წარმოიშობა. ნაწილობრივ სრულიად ბანალური რაღაცეების გამო. შეიძლება ითქვას, რომ რეგულარულად გვაფურთხებენ კიდეც. შინაგან საქმეთა ფედერალური სამინისტროს ინფორმაციით 2014 წელს რკინიგზის თანამშრომლებზე თავდასხმის მხოლოდ 1500 ინციდენტი იყო დაფიქსირებული. 10 წლის შემდეგ ეს მაჩვენებელი 3300 გადასცდა, რაც ორჯერ მეტია. ყველა თავდასხმას ეს სტატისტიკაც ვერ აღწერს, თუმცა ის, რაც დანამდვილებით ჩანს, არის მიგრაციული პოლიტიკის სრული კრახი. 2026 წლის 29 იანვარს ჰამბურგში 25 წლის სამხრეთ სუდანელმა მამაკაცმა, იდენტიფიცირებულმა როგორც არიობა, ხელისტაცა 18 წლის ქალს და მოახლოებული მატარებლის წინ ლიანდაგებზე გადაიღოლა. ორივე მათგანი შემთხვევის ადგილზე გარდაიცვალა. როდესაც მატარებელი სადგურში შედიოდა, ეჭმიტანილი აშკარად მიზან მიმართულად მივიდა ბაქანზე მდგარ ამ ახალგაზრდა ქალთან. მოეხვია მას და შემდეგ მოახლოებული მატარებლის წინ თან ჩაიყოლა. აღნიშნულმა ფაქტმა გერმანული საზოგადოება შეძრა. გერმანიის ლტოლვილთა მიღებისა და უსაფრთხოების შემოწმების პროცედურებში არსებული სერიოზული ხარვეზები კვლავ ყურადღების ცენტრში მოექცა. მედიის არაერთი გამოძიება იტყობინება, რომ სუდანელი მიგრანტი გერმანიაში 2024 წელს შევიდა გაეროს განსახლების პროგრამის მეშვეობით. თუმცა როგორც ჩანს, უსაფრთხოების მთავარი გარანტია უგულებელყოფილი იქნა და გერმანიაში შესვლამდე არ ჩატარებულა პირად უსაფრთხოებასთან დაკავშირებული გასაუბრება. სწორედ ამას ეწოდება უკონტროლო მიგრაცია. შედეგად ბერლინში მან ძალადობრივი ინციდენტების გრძელი სია დააგროვა. ის პოლიციისთვის ცნობილი იყო და არაერთხელ შენიშნეს აგრესიულ და ძალადობრივ ქცევაში ჰამბურგის ლტოლვილთა თავშესაფარში. მეტიც, ველტის კორესპონდენტის თქმით. პროკურატურამ თავდაპირველად განაცხადა, რომ 25 წლის პირი პოლიციისთვის ცნობილი იყო. 2 დღით ადრე ის პოლიციელებსაც კი დაესხა თავს. აქ რა თქმა უნდა ჩნდება კითხვა. ის დააკავეს, მაგრამ რატომ არ გადაიყვანეს წინასწარი დაკავების იზოლატორში? რატომ არ იქნა შეფარდებული პატიმრობა? ეს დაუცველობის შეგრძნება აქ ბაქანზე ჯერ კიდევ იგრძნობა. ადამიანებს აქვთ შიში, რომ ერთ დღეს შესაძლოა თავადაც გახდნენ მსგავსი დანაშაულის მსხვერპლი.
შიში, სწორედ ეს არის უკონტროლო მიგრაციის შედეგი. გერმანელებს ეშინიათ საკუთარ ქალაქში თავისუფლად სიარულის, მეტროში ჩასვლის, ქუჩებში სეირნობის, ბავშვების თავისუფლად გაშვების. უკონტროლო მიგრაციის შედეგები იმდენად შორს წავიდა, რომ ლაიფციგში ბავშვთა ბანდაც კი შეიქმნა, რომელიც ქუჩებს ატერორებს. ბანდის წევრები სულ რაღაც 10-ან 11 წლისანი არიან, ხოლო მათი ლიდერები სამხრეთ სუდანელი მიგრანტები. პოლიციას ხელფეხი შეკრული აქვს, რადგან გერმანიაში 14 წლამდე ასაკის ბავშვები სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობისგან თავისუფალნი არიან. ეს უკვე კარგად იციან მათმა მიგრანტმა ლიდერებმა. შედეგად ისინი არასრულ კლოუნებს იყენებენ, რომლებიც თავის მხრივ თანატოლებს ძარცვავენ, შეურაცხყოფას აყენებენ მოხუცებს და თავისი ქცევით შიშს თესენ. პირადად მე ამის გამო ჩემი შვილი ძალიან ხშირად თავად მომყავს სკოლიდან. ის მესამე კლასშია და სწორედ ახლა გქონდა ის ეტაპი, როცა დამოუკიდებლად უნდა დაეწყო სახლში სიარული. სკოლაში ხმა გავრცელდა, რომ ახალგაზრდული ბანდა აქ ველოსიპედებსა და სკუტერებს იპარავს. ზუსტად ასეა და შემდეგ აქ ბავშვებს ძარცვავენ. პირველი, მეორე და მეოთხე კლასელები დაზარალდნენ. ბავშვები გაფრთხილებულები არიან, რომ ახლა მარტო აღარ იარონ. დანაშაული, რაზეც ვისაუბრეთ, მხოლოდ მცირედი ნაწილია იმისა, რაც ევროპულ ქალაქებში ბოლო 2 კვირის განმავლობაში მოხდა. თუმცა თუ კიდევ უფრო გავაფართოვებთ საძიებო არეალს, დავინახავთ, რომ ევროპა მიგრაციული პოლიტიკის მძიმე შედეგებს ძალიან მტკივნეულად იმკის და ამ პოლიტიკის საფასურს ბევრი ევროპელი სიცოცხლითაც იხდის. 2025 წლის 22 ოქტომბერი. ეს არის 15 წლის მუჰამედ უმარ ხანი, სკოლის მოსწავლე და მსჯავრდებული მკვლელი. მან სკოლის შესვენების დროს სხვა მოსწავლე დანით მოკლა. მსხვერპლი ასევე 15 წლის ჰარვი უილგუსია. 2025 წლის 24 ოქტომბერი. კადრში ჩანს მიგრანტი, რომელიც სასტუმროს დერეფანში ცეკვავს. მას შემდეგ, რაც სასტუმროს თანამშრომელს თავს დაესხა, სადაც თავშესაფრის მისაღებად იყო განთავსებული. მსხვერპლს 27 წლის რაიან უაიტს სახრახნისით 23-ზე მეტი ჭრილობა მიაყენა. ქალი 3 დღის შემდეგ საავადმყოფოში გარდაიცვალა. არასდროს დამავიწყდება ის მომენტი, როცა მის პატარა შვილს ეს ამბავი ვუთხარი. ამ ლამაზი პატარა ბიჭის ყვირილი მთელი ცხოვრების განმავლობაში დამტანჯავს. მთელი სასამართლო პროცესის განმავლობაში ვერ მივიღეთ პასუხი, რატომ აირჩია მან რიანი მსხვერპლად. არ გვინახავს პასუხისმგებლობის აღება მისი მხრიდან და არც სინანული. 2025 წლის ივლისი. ესპანეთის ქუჩები ქაოსშია. ადგილობრივები მიგრანტული ბანდების ტერორის ქვეშ იმყოფებიან. ქაოსი დაიწყო, როდესაც ხანდაზმული ესპანელი ადგილობრივი მამაკაცი ტორი პახტოში ჩრდილოაფრიკული ბანდის წევრებმა მოულოდნელად სასტიკად სცემეს. ამ ძალადობრივმა აქტმა ადგილობრივებსა და მიგრანტულ ჯგუფებს შორის მასობრივი შეტაკებები გამოიწვია. ახლა ესპანეთში ეთნიკური კონფლიქტი გვაქვს მიგრაციის გამო. მიგრანტები შემოვიდნენ და უსაფუძვლოდ სცემეს მოხუცი. ესპანელებმა საფასუხო მოქმედება განახორციელეს. ახლა მიგრანტები ჯგუფურად ცდილობენ ესპანელებზე თავდასხმას. ეს კარგია ქვეყნისთვის. ბინების ფასები იზრდება, ცხოვრების ხარისხი იკლებს, ხელფასები დაბალია, სოციალური კაპიტალი კლებულობს. ეთნიკური კონფლიქტია, ნდობა საზოგადოებაში კლებულობს. საზოგადოების ჩართულობა იკლებს, მაგრამ კვლავ დიახ მიგრაციას. კიდევ უფრო ადრე უმძიმესი კადრები გავრცელდა საფრანგეთიდან, სადაც მამა საკუთარ მცირეწლოვან შვილს დასტირის. რომელიც მიგრანტის დანას ემსხვერპლა მაშინ, როდესაც სკვერში თანატოლებთან თამაშობდა. პოლიციის წყაროებმა საინფორმაციო სააგენტო როუტერს განუცხადეს, რომ თავდამსხმელი სირიის მოქალაქეა, რომელსაც აქვს ლტოლვილის ლეგალური სტატუსი. ასე რომ, როდესაც ვამბობთ, ევროპა იცვლება და მას Deep State-ის მართული ევრობიუროკრატიის მიზანმიმართული ქმედებები ცვლის, რაც უკონტროლო მიგრაციის მხარდაჭერაში გამოიხატება, სწორედ მსგავსი შემზარავი შემთხვევები ადასტურებს. ეს უკვე ევროპული რეალობაა. ბრიუსელში AK-47 ტიპის ცეცხლსასროლი იარაღიდან ისროდნენ, უბანში, სადაც მიგრანტები ჭარბობენ. მედია იტყობინებოდა, რომ ეს ფაქტები შეიარაღებული ბანდური ძალადობის მატებაზე მიანიშნებს. საფრანგეთში გრილში ხელყუმბარის აფეთქებამ 15 ადამიანის ჯანმრთელობა დააზიანა. გერმანია და ავსტრია ისლამისტური ტერორის მსხვერპლნი არაერთხელ გამხდარან. პარიზში პოლიციელებზე დანით თავდასხმას შეეცადა რამდენიმე პირი. ბილდში გერმანიაში სასამართლოს შენობასთან მასობრივი სროლა იყო, რის შედეგადაც რამდენიმე ადამიანი დაიჭრა. ამას ემატება გაუპატიურების არნახულად გაზრდილი მასშტაბები, განსაკუთრებით დასავლეთ და ცენტრალურ ევროპაში, ლისაბონიდან ვენამდე. ეს ყველაფერი ღრმა კრიზისის სიმპტომებია, მიგრაციის წარუმატებელი პოლიტიკის შედეგი, რომელმაც ევროპის საზოგადოებაში არასტაბილურობა, ექსტრემიზმი და დანაშაულის ზრდა შეიტანა. მცირე სტატისტიკაც რომ ვნახოთ, მხოლოდ გერმანიაში კრიმინალურ დანაშაულთა 41% უცხოელებზე მოდის, მაშინ როცა ისინი მოსახლეობის მხოლოდ 15%-ს შეადგენენ.
დანით თავდასხმები ბოლო 2 წელში 40%-ით გაიზარდა. შვედეთში კი ეჭვმიტანილთა 58% მიგრანტია. მკვლელობების შემთხვევაში კი ეს მაჩვენებელი 73%-საც აღწევს. ევროსტატის უახლესი მონაცემებით ევროკავშირის მოქალაქეთა 10%-მა განაცხადა, რომ მათი საცხოვრებელი უბნის ტერიტორიაზე დანაშაულს, ძალადობას ამ ვანდალიზმს შეეჯახნენ. ეს მაჩვენებელი 12.3%-მდე იზრდება, თუ მხოლოდ სიღარიბის ზღვარზე მყოფ მოსახლეობას განვიხილავთ. ევროპა შიშმა და ქაოსმა მოიცვა და რას შვებიან ამ დროს ადგილობრივი ხელისუფლებები თუ ბრიუსელის ბიუროკრატები. ისინი კვლავ მულტიკულტურალიზმსა და მიგრანტების საჭიროებაზე საუბრობენ. უკონტროლო მიგრაცია კი გრძელდება და მასთან ერთად ცივილიზაციური ევროპის დემონტაჟიც. Disbelief, disappointment. ეს არის იმედგაცრუება ბრაზი არა მხოლოდ მიგრაციის წარუმატებელი პოლიტიკის გამო, არამედ განსაკუთრებით პასუხისმგებლობისა და ანგარიშვალდებულების ნაკლებობის გამო. როდესაც სისტემის სტიმულები, პოლიტიკური წყობის და გადაწყვეტილებების მოტივები არ ცდენილია იმ რეალობას, სადაც ადამიანები ცხოვრობენ. ასევე მედიის მარცხი და სახელმწიფოსთან ერთად მისი ჩართულობა ამ პროცესში. დარწმუნებული ვართ, რომ არაფერი შეიცვლება და ხვალ მომავალ კვირას, მომავალ თვეს, მკვლელობები, თვითმკვლელობები და ძალადობრივი დანაშაულები გაგრძელდება. ასევე რთულია იმის გააზრება, თუ როგორ აირეკლება ეს ყველაფერი ჩვენ საზოგადოებაში. პრობლემა ის არის, რომ ეს ყველაფერი საზოგადოებამ უკვე მიიღო და ნორმად აქცია. მედია ცდილობს ფაქტების გადაფორმატებას, იმის ნაცვლად, რომ თქვას მიგრანტი, ამბობს კაცი. შემდეგ კი პოლიტიკოსებისგან გვესმის მხოლოდ სტანდარტული, შაბლონური სიტყვები, ემპათიისა და თანაგრძნობის დეკლარაციები, მაგრამ რეალური ცვლილება არ ჩანს. ამ ყველაფრის გათვალისწინებით, როგორ ფიქრობთ, როგორც მამა, ბავშვების მშობელი, დავუშვებდი თუ არა, რომ ჩემი ოჯახი და შვილები გერმანიაში დღისით ან ღამით თავისუფლად გადაადგილდნენ. როცა მთავარ სადგურებში მიდიხარ, ყველგან ხედავ საეჭვო ადამიანებს, ნარკოტიკებთან და დანაშაულთან დაკავშირებულ გარემოს და უცველობის ძლიერ შეგრძნებას. ეს აღარ არის ის გერმანია, სადაც მე გავიზარდე. აქ უსაფრთხო აღარ არის. როცა ბავშვი და მოზარდი ვიყავი, თავისუფლად მოძრაობდი ქალაქში. უსაფრთხოების მაღალი განცდა გვქონდა. მაშინ არც ციფრული მეთვალყურეობა და არც კამერები არ იყო, მაგრამ თავს გაცილებით უსაფრთხოდ ვგრძნობდით და ნაკლებად გვემუქრებოდა საფრთხე. ეს დანაშაულებრივი ფაქტები, რაც ევროპის დედაქალაქების ყოველდღიურობად იქცა, ცალკეული კრიმინალი არ არის. არამედ ეს არჩევანია, რომელიც Deep State-ის მართულმა ბრიუსელის ევრობიუროკრატიამ მიიღო. ასევე მართულმა მეინსტრიმ მედიამ კი მისი ნორმალიზება მოახდინა. როდესაც შიში ნორმად იქცევა, სისტემური კრიზისი კი ყოველდღიურობად, ეს ნიშნავს, რომ პროცესებმა უკვე გადაკვეთა ის ზღვარი, საიდანაც უკან დაბრუნება პრაქტიკულად შეუძლებელია. დღეს ევროკავშირში აშკარად ვხედავთ გამოფხიზლებას. ეს გამოფხიზლება იწყება რიგით ევროპელებში, რომლებიც ხედავენ, რომ მათი შრომისა და ევროპის მემკვიდრეობის ხარჯზე არალეგალი მიგრანტები სოციალურ დახმარებებს იღებენ, კომფორტულად ცხოვრობენ და ისევ ევროპელებს ესხმიან თავს. სწორედ ასეთი გამოფხიზლების წინააღმდეგ იბრძვის ბრიუსელი და მისი ბიუროკრატია. მე იოანე შაიშმელაშვილი ვარ, კვირაში 4 ჯერ 21 საათსა და 15 წუთზე. უყურეთ ევროკრატიას.